გასაგებია რატო გელაშვილს რა თქმა უნდა და შემდეგ გადავიდეთ უკვე ზუსტად ჩემი თემაა და დაგეთახმები ზუსტად მაგაში რომ სხვათა შორის ის კომპანიები რომელსაც უტენდეროთ აძლევენ არიან თავისი ბიძაშვილები მამიდაშვილები ან ათესავები ან საახლოვლო წრე ბატონი ბენო ადამიანთახმება მაგრამ მასაც აქვს ეს ღვინით ამარაგებს ან რაღაცა ეხლა ამოვიღე დღევანდელი ისა რომ 196 ტენდერშია გამარჯვებული ემსახურება ჩვენ ხელისუფლებას 50000-იც აქვს შეწირული ქართული ოცნებისთვის და რა თქმა უნდა ქართულ ოცნებას დაიცავს ეხლა აქ სხვა კომპანიებსაც მერე მიხედავ მაგრამ ბატონი ბენო რამე პრივილეგირებულ მდგომარეობაშია ამ საბუთების მიხედვით 11 კომპანია ეხლა არ ვიცი მე რა პრივილეგირებულ მდგომარეობაშია მაგრამ იცავს და მხარია და ამიტომ არ გამოდგება ეხლა ეკონომიკაზე რო ილაპარაკო ეგ უფრო ცუდია თქვენ რო ლაპარაკობთ რომ ეკონომიკა გაიზარდა ქვეყანაში ჩვენ არ გეტყობა და გეტყობა თქვენ და ეხლა ეგ ანტი პიარია და ნუ ხარჯავთ ამ პიარში ფულს იმიტომ არ გამოგდით ეგ პიარი და მიეცით ის ადამიანებს ჟენიშნა მიღებულია თქვენ რო იცოდეთ ნაციონალური მოძრაობის დროს ბანკი სკერძო ბანკის დამფუძნებელი ვიყავი მქონდა გაცილებით მეტი ბრუნვა მეც ვიხდიდი ბიუჯეტში მეც ვიხდიდი ბიუჯეტში ბანკი აღარ არსებობს ბანკი აღარ არსებობს ეგას ეწინააღმდეგე ხდები ბანკი აღარ არსებობს ვენ არ გატერორებდნენ ესე იგი უფრო მეტი ბრუნვა ქონია გიხსნი ბანკი აღარ არსებობს შეყლაპეთ აღარ არსებობს რუსთაველის პროსპექტზე არსებულ ბანკებს ისევე ამდენ გააგზელეთ კიდე შეგიძლიათ რეში შეხედეთ რა მქონდა გაფორმებული და წაგართვეს ბანკი იჩივლეთ წაგართვეს და იჩივლეთ? არ იჩივლე. არა, შემეშინდა. იჩივლე? შემეშინდა პირდაპირ. შენი ძმის შემეშინდა, მიშაში შემეშინდა. მე რა გითხრა? ანუ შეგეშინდათ? მე არ მეშინია და ყველგან ყოველთვის ჩივი. დღეს რო ტელევიზია არ იყოს ეს ამდე კრიტიკული დემოკრატიის უნუფარო შეთვის არ მოეცა საერთოდ მეტროლოგიურ მოხდება კარგით ბატონო დაასრულეთ თუ შეიძლება გავაპირდოთ ხოთას ისევ ხო გავაგზელებ მაგ თემას აი წეღან საუბრობდი და დღეს გავარკვე გუშინ არა რომელ თემას აგზელებ ჩემ თემას თუ აგზელებ და ზატო გავაგზელებთ ხა ბატონო გეყოფათ ის რა თქვი ისა რა ქვია და გამარტივებულ ტენდერებზე მთელი ქვეყნის მასშტაბით დააყენეს კამერები რომელსაც უნდა დაეცვა ჩვენი უსაფრთხოება და უტენდეროთ გაუფორმეს ერთ კომპანიას 15 მილიონზე ტენდერი დღეს გორის ტელევიზია დაინტერესდა ამით და გაარკვია საკრებულოში რომ ეს კამერები არ არის შეერთებული ბაზაზე სადაც უნდა ამოიცნოს ან მანქანა ან რაღაცა ან დანაშაული სადაც ხდება და იმაში უწერია ხელშეკრულებაში რომ ერთი წელი აქვს უფლება რომ არ დააყენოს. ანუ კრიმინალს ეუბნებიან რომ ერთი წელი ასგინა ისაკეთე, არა არ დაგინახავს შენო. აი იმაში დახარჯეს 15 მილიონი. დელტა კოსარ. ხო და მე დელტა ისიც თქვი, რატომ იცეს მაგას ხელშეკრულება, იმიტომ რომ კაბელების საქმეზე დაკავშირებით ისინი იყვნენ მოწმე. ხო, ეხა პრივილეგირებული ხალხი რო ყავდა თავისიანებს ის ეკონომიკური მდგომარეობა რო კარგად აღდგება კაბელების საქმეზე დაკავშირებით, აი ჩვენ ვაკვემ საკითხს. ხელისუფლება ხარჯავს თუ არა იმაზე მეტს ვიდრე უნდა ხარჯავდეს ხო აი ეს საკითხია ეს ძირითადი საკითხი რაში ხარჯავს ისიც ხო საკითხია რასაკვირველია ეხლა ჩვენ ვისმენდით შარშან წინაც იმის წინაც რომ ჩვენი პრობლემა ის არისო რომ ჩვენო პიარშიო ფულს არ ხარჯავთო საზოგადოებასო არ ვეულებითო რას ვაკეთებთო მაგრამ ამას საზოგადოება კარგად ხედავსო მაგე რა აღმოჩნდათ რომ 50 მილიონი დაუხარჯეთ რა ხდი არ ხარჯავთ ჭამას მამ რესტორნების მომსახურება ყველაფერი ყველაფერში ფულს ხარჯავენ რომელი რესტორანი ბოდიში ძალიან ბევრი რესტორანები თავიანთი მამების ბიზაშვილების მამიდაშვილების რავი აი ყველაფერი და კონკრეტულად ხოლმე რომელი ეხლა მას არა რა ხდება ისე არა რა ხდება ეს რესტორანში ვინ შედის და ვინ მიდის ვინმეს პატიჟებენ თუ თვითონ შედიან და ხარჯავენ თვითონაც შედიან და ვიღაცასაც პატიჟებენ და თვითონაც შედიან და ყველაფერი ბატო აი რას გულისხმობთ მაგალითად ჩამოვიდა სტუმარი ოფიციალურ ფიქსთან. ის წაიყვანა რესტორანში, ამაზეა ლაპარაკი თუ თავად მიდის რესტორანში ხარჯავს და არამიზნობრივად ხარჯავს რა? უკრაინის პრეზიდენტზე, საპონზე და ჩუსზე გაეკიდნენ ლარიანზე უკრაინაში ქართული ქართული ოცნება და უკაცრავად ეხა ამის თანახელისუფლება რომელიც მოვიდა იმ დაპირებით რომ თურმე ბიუჯეტის პლუს ლარს არ დახარჯავენ და პრეზიდენტს დაждდნენ შამპუზე, საპონზე და ერთჯერად იმაზე რა ქვია ჩუსტებზე უკაცრავად ამაი ხალხის 50 მილიონი ლარი დახარჯა
ცოტა ზედმეტია. უკრაინის პრეზიდენტი ხო ყველამ კარგად იცის რომ დაძდებდნენ ჩაიზე ხო იცით ყველა ახალგაზრდებმაც და ყველამ იცის. ქართული ოცნება როცა ოპოზიციაში იყო საპონზე გაეკიდეთ უკრაინაში და თურმე დღეს სტუმარი რო ჩამოვა რა თქმა უნდა სტუმარი რო ჩამოვა უნდა დახვდე და უნდა აჭამო მაგრამ ეხლა გააჩნია ვინ იყოს ამას და ვინ გააკეთა. არა მიზნობრივად კონკრეტულად აი რაში იხარჯება. აი ეს შეკითხვა ქონდა დავის თქვენ ახლა კონკრეტული რესტორანი არ ვიცი ახლა რაღაც თუ არა კონკრეტული რესტორანი მაგალითს მაგრამ ამას სისტემური ხასიათი აქვს თუ არა ამის გამოკვლევა ხადვილია როცა ვიღაცას აკრიტიკებ არაფერს არ ვაკეთებ რაღაცას აბრალებ და თავს ამართლებინებ მაგრამ როცა ეკონომ აი როცა ესეთი სოციალური მდგომარეობა როცა ერთი ადამიანის ჯანმრთელი ადამიანის სოციალური კალათ არის 176 ლარი იქ 30 ლარი საპონზე და რაღაცაზე შედის ანუ გამოდი სადღაც 152 ლარად უნდა იყვებოს ადამიანმა თვეში როცა აი ამ ადამიანის ხელფასები დღეში არის 500 ლარი და თუ დავიანგარიშებთ ლარი და 18 ესე იგი დღეში 400 ადამიანის საკვებს ჭამენ არ უნდა ილაპარაკოს ხელისუფლება 500 ლარიანი დღეში ხელფასი ეს არის 15000 ლარი გადაშალეთ თქვენი და არა მე 293 ლარი მაქვს აგერ ჩინოვნიკები წამოღებული კონკრეტული ადამიანები რომელიც დღეში ხებულობენ 293 ლარს ხო ბატო ამაზე წყობ ფასები საჯარო სამსახურში საჯარო სამსახურში თუ არ იქნება ნორმალური ხელფასი ეს გაზრდის რისკს, მაგრამ მე მინდა კონკრეტულად კორუფცია გავს კი არა, ყვავის კი არა, აი კონკრეტულად მაგრამ გამამ აკლო 50000 კონკრეტული ფაქტები კარგი, აი ლევას აქვს მოტანილი კონკრეტული მონაცემები. ფაქტები აქ არის, ესე იგი, რჩევლებზე დედაქალაქის მერმა 20 დეკემბერს კახიკალაძემ, ანუ ყოველგვარი კონკურსების გარეშე პირდაპირ რომ ეს თავად რომ გადაიგი ბიძაშვილ მამინდაშვილებზე საუბრობდა და მეგობრებზე კონკრეტული ვაკანსიებია, ასე ვთქვათ, თანამშრომლები აყვანი რომელთა ანაზღაურება არის 5600 5200 5600 ლარი და ყველა და აქ არის კიდე 4000 ლარი. ყველა არის მრჩეველი, ვახო? ამ ყველა მრჩეველს მერზე ორჯერ მეტი ხელფასი აქვს, მერის ოფიციალური ხელფასი 3100 ლარია. ასევე მერმა პიარზე როცა საუბრობდა საზოგადოებამ თავად გაასაჯოს ამდენად ადეკვატურია. თქვენ აი ახლა აქ ახალგაზრდები ვინ ზიხართ, ესე იგი სელფი რო ჩაწეროს და ეს დადგეს კახიკალაძემ 60000 დოლარი, 155000 ლარი უნდა გადავიხადოთ ამ რეკლამაში. აი ესე სოციალურ ქსელში რო ესე მოგვესალმოს და რაღაცა მოგვიყეს. 155000 ლარი. აქვა კონკრეტული საბუთი, სადაც კონკრეტული ადამიანები ხო შეგიძლია აჩვენო, ერთი ადამიანი როგორ მუშაობს 4 სხვადასხვა საჯარო სამსახურში. ადამიანები სამსახურს ვერ შეულობთ, ახალგაზრდებს დასაქმების საშუალება არ აქვს და ერთი ადამიანი მერიის სტრუქტურებიდან, საბიუჯეტო სახსრებიდან როგორ ღებულობს ანაზღაურებას. ეხლა მიულინებები და კონკრეტული ფაქტები თქვითო. აქ არის 73000 ლარი, აქ მარტო ჟვანიას, თამარ ჟვანიას სამიულინებო ხარჯმა, რაც ის არის CSKO-ს თავმჯდომარე, შეადგინა 73000 ლარი. ეხლა იტყვი რა, გაყავით უკან წელიწადში ცოტა გამოდისო ეგო. არ ინტერესებს სადიყო უკაცრავად. იამაიკა, ინდოეთი, მექსიკა, შრი-ლანკაში, ალბათ არჩევნებს აკვირდებოდა იამაიკაში და შრი-ლანკაში. ეგზოტიკურ ქვეყნებში უყვართ თორმე იქ არჩევნებს დაკვირდება. აი უკაცრავად, ერთი რა, ერთი წუთი, როცა საუბრობენ კონკრეტულად 99 მილიონ ლარის ავტომობილი აქვს შეძენილი სახელმწიფო უწყებს კონკრეტული საბუთები წამოგიღე, მე რო არ თქვა რომ ეგო სხვადროს იყო, შეგიძლია ერთი სიპი წამოვიღე აქ, ბევრი სამინისტრო არ არის, რაც მოგწეს ის არის 99 მილიონ ლარის ავტომობილი რო იყიდეს ამ წლების განმავლობაში, აგერ საბუთი სადაც არის ავტომობილების მარკების წლებია მითითებული. ანუ გავაგრძელოთ ეხლა კონკრეტული კონკრეტულა ძალიან ხო აი ბოდიში გასახის გაცემის შესაძლებლობაა ეხლავე აი ზუსტად ერთი წუთი მინდა მეტი არა აქ არის ხალხო აი ნახეთ წამოვიღე კონკრეტული საბუთი დანაჩანგლის მოხმარებას რო ასწავლდნენ მერიის სტრუქტურებში იცით ეს სამსახური მეტი არ გეცნობათ აბა ნახეთ მუნიციპალური სერვისების მუნიციპალური სერვისის გამეთარების სააგენტო ვერსად ვერ გაიგებთ არაფერს არ აკეთებს დანაჩანგლის მოხმარებას ასწავლის მერიის თანამშრომლებს ამის დირექტორს თავმჯდომარეს აქ 4500 ლარი ანაზღაურებდა საშუალო ანაზღაურება არის 3000 ლარი აქ და რამდენი ადამიანი მუშაობს არ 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 ეს ჩვენ მეორე ბლოკიც გვაქვს ხო ნუ 10 მეორე ბლოკიც ბოლოს აღარ საუბრობ გეკვეთები ხო მასაც ერთი რამე მინდა თუ შეიძლება ერთი რამე მინდა ახალგაზრდებს უთხრა ახალგაზრდებს მინდა უთხრა მუდმივად საუბრობენ ნაციონალურ მოძრაობაზე მუდმივად ცდილობენ რაღაცა თქვა ერთი რამე გაიგეთ ხალხო და ახალგაზრდებო თქვენ უნდა მოხვიდეთ ხელისუფლებაში და არა რომელიმე პოლიტიკური პარტია თქვენ განათლებულმა ახალგაზრდებმა უნდა ჩაიბაროთ ეს ხელისუფლება და პოლიტიკური მუმიები უნდა გავიტაროთ ჩვენს უყველა მაგალგაზდება პოლიტიკური არმადლოდ ბატონი ბენო იტყვის ახლა თავის მადლობთ რომ მომეცით სიტყვა მინდა გითხრათ რომ ისევ ახალგაზრდები